ოპოზიციის ნაწილის ალიანსი შედგა პარტიები ბრძოლის საერთო სტრატეგიასა და თანამშრომლობის წესებზე შეთანხმდნენ. გაერთიანების წევრები არიან ახალი გირჩი, მეტი თავისუფლება, დროა, ევროპული საქართველო, ეროვნულ-დემოკრატიული პარტია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, თავისუფლების მოედანი, სტრატეგია აღმაშენებელი და ფედერალისტები. ალიანსის მიზანი მათივე განცხადებით ბიძინა ივანიშვილის ავტოკრატიული რეჟიმისაგან საქართველოს გათავისუფლება, ქვეყნის ევროატლანტიკური კურსის აღდგენა, დემოკრატიული მმართველობის უზრუნველყოფა, ქვეყნის უსაფრთხოება და ქართველი ხალხის კეთილდღეობაა. ოპოზიციური პარტიების ერთობას ციხიდან გამოეხმაურა მიხეილ სააკაშვილი, რომელიც სოციალურ ქსელში წერს, რომ აღნიშნულ ერთობაში ჩართულია და საკითხის წინ წასაწევად სხვადასხვა პარტიის ლიდერებთან ერთად მუშაობს. ოპოზიციის მორიგ ალიანსს მიესალმება მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. ერთობის მონაწილე არ არიან პარტია გახარია საქართველოსთვის, ლელო ძლიერი საქართველო და პარტია გირჩი. მმართველი გუნდი ახალ შექმნილ ალიანსს ნაცების ნარჩენების ერთობას უწოდებს. ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ პარტიორებისთვის, არამედ საქართველოს მოსახლეობისთვისაც არის მნიშვნელოვანი, რომ ისინი უყურებდნენ პრინციპულ, პროდასავლურად განწყობილ პროფესიონალებს, წესიერ ადამიანებს, რომლებიც ერთიანად გეგმავენ სამშობლოს გადარჩენას და იმარჯვებენ. ეს არ არის განაცხადი ერთიან სიაზე, ეს არ არის განაცხადი ერთ პარტიაზე, ეს არის განაცხადი ერთიანად მოქმედებაზე და ერთად გამარჯვებაზე. არის უპირველეს ყოვლისა ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ შევიკრათ როგორც ძლიერი ალტერნატივა ივანიშვილის რუსული რეჟიმის საქართველოს მოქალაქეებისთვის. ეს არის მთავარი ამოცანა და ბუნებრივია ასევე საქართველოს საერთაშორისო მეგობრები, საერთაშორისო პარტნიორები ამას ყოველთვის მიესალმებიან და ამაზე საუბრობენ ძალიან დიდი ხანია. დასავლეთისთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო დამაჯერებელი ალტერნატივის ნახვა. და მე ვიტყოდი, რომ ახლა საშუალება ექნებათ, რომ დარწმუნდნენ იმაში, რომ დემოკრატიული ოპოზიცია არის ერთად შეკრული იმ მიზნით, რასაც ქვია საქართველოს დაბრუნება დემოკრატიული თავისუფალი ქვეყნების ოჯახში. ამ ტიპის ალიანსი აქამდე არ არსებობდა. ეს ალიანსი ეფუძნება შინაარს, ეფუძნება თანამშრომლობის წესებს, ეფუძნება ერთიან სტრატეგიას. ეს არის შერწყმა პარტიების, ეს არის განსხვავებული პარტიების, ისე როგორც ჩვენ საზოგადოებაში არის განსხვავებები სხვადასხვა ადამიანებს შორის ბევრ საკითხში, მაგრამ უდიდესი ნაწილი ერთიანდება იმასთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის საფრთხეს წარმოადგენს ივანიშვილის რეჟიმი ჩვენი დამოუკიდებლობისთვის და როგორი ქვეყანა გვინდა რომ ჩვენი ისტორიული ადგილი დავიბრუნოთ თავისუფალ სამყაროში. ეს არის ერთადერთი გზა საქართველოს დამოუკიდებლობის და საქართველოს შიგნით ადამიანების თავისუფლების დასაცავად. ამ გზაზე, რა თქმა უნდა, როცა ამ ტიპის ჩარჩო იქნება, დაგეგმილი არის ერთობლივი შემდგომი ნაბიჯები, დიდი სამუშაო გვაქვს გასტარებული მთელ ქართულ საზოგადოებასთან ერთად. პატივსცემ თითოეულ ყველას არჩევანს გამოვყოფ, რა თქმა უნდა, ლელოს შემთხვევაში იგივე ანადოლის ყველას ვცემ პატივს, მე პატივს ვცემ მამუკა ხაზარაძეს, პატივს ვცემ ბადრი ჯაფარიძეს, ყველა ამ ადამიანს, იმიტომ რომ მათ საკუთარი, მოდი ასე ვთქვათ, დიდი, ასე ვთქვათ, საკუთარი ცხოვრება დადეს ფაქტობრივად თავის ჩვენი ქვეყნისთვის და მე მინდა რომ მათთან ერთად იყოს მათ შორის ეს დიდი პროცესი, რომელიც დიდი თანხმობისკენ მიგვიყვანს. ამას შეიძლება დრო დასჭირდეს, შეიძლება მათ განსხვავებული პოზიცია ჰქონდეთ, მაგრამ მე ვაფასებ ყველას აზრს. ჩემთვის ერთადერთი პრობლემა, პირდაპირ ვამბობ, არის რამდენიმე რეალობას მოწყვეტილი ოცნების ლიდერი, რომელიც აპირისპირებს, რომელიც მუდმივად იტყუება და რომელიც ნგრევით არის დაკავებული. ჩვენ ვრჩებით კოორდინაციაში ყველა იმ პოლიტიკურ ჯგუფთან, რომელსაც ამ ქვეყნის მომავალი ევროკავშირში და ნატოში წარმოუდგენი, არსებობს სფეროები, სადაც ჩვენ ბუნებრივია რომ ვითანამშრომლებთ. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ჩვენი შეხედულების შესაბამისად, რომ ამ ალიანსის კარი ღიაა ნებისმიერი პროდასავლური პოლიტიკური ჯგუფისთვის, მომავალში შევძლებთ მათთან ალიანსის ფორმატში თანამშრომლობას. როცა ჩვენ ცალკე პოზიციონერებთ, ცალკე ხვდებით მათ, ძალიან ბევრ ადამიანს ხვდებით, მაგრამ საერთო აი ამ პლატფორმას ამ ალიანსს ხო დარწმუნებული ვარ, გაცილებით უფრო დიდი ეფექტი ექნება, უფრო დამაჯერებელი ექნება და გაცილებით უფრო დიდი განაცხადია გამარჯვებისთვის. როდესაც ამ მორიგ გაერთიანებაზე მეკითხებით, მოდი პირველ რიგში ვთქვათ, ვინ არის ეს ხალხი და რამ გააერთიანა, ხო? ეს პარტიები გააერთიანა ბოიკოტის იდეამ და 4 ოქტომბრის ეგრეთ წოდებული მშვიდობიანი დამხობის იდეამ. ამ ყველაფერმა მხოლოდ და მხოლოდ გააძლიერა ოცნება. ანუ ამ პარტიებმა პირდაპირ თუ ირიბად განზრახ თუ შეცდომით, ამას არ აქვს მნიშვნელობა. საბოლოო ჯამში გააკეთეს ოცნების საქმე. შესაბამისად ჩვენ თავიდან დავანებოთ მათ ნაცულ წარსულს და რადიკალურ წარსულს და ასე შემდეგ. ამ პარტიებთან არანაირი საქმე არ გვაქვს.
ჩვენ გვაქვს ჩვენი დამოუკიდებელი გზა, დამოუკიდებელი სტრატეგია, ტაქტიკა, რაც რა თქმა უნდა პირველ რიგში არის გამიზნული ოცნების ავტორიტარული რეჟიმის დასუსტებისკენ. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ქართულმა საზოგადოებამ ეს ავტომობილი ნაცმოძრაობის სახით ჯერ კიდევ 2012 წელს ჩააბარა დაშლილებში, მაგრამ ამ დაშლილების ნაწილებიდან ყოველ ჯერზე არჩევნებზე აწყობდნენ რაღაც აკოწიწებდნენ ამ ავტომობილის არჩევნებამდე რომ მიეღწიათ, მაგრამ როგორც ყოველთვის 10 ჯერვე დამარცხდნენ ისევ და ისევ ჩაბარდნენ დაშლილებში. ეხლა თავად ის ფაქტი რომ ამ დაშლილებიდან მხოლოდ 9 ნაწილი შეიკრიბა და გამოაცხადეს რომ ერთად კი ვართ, მაგრამ მაინც ჩვენი გზები გვაქვს სათითაოდო, ამას ნიშნავს ზუსტად რომ ის ავტომობილი ნაცმოძრაობის სახით ვერასდროს ვერ აღდგება, რადგან უკვე დაშლილებშიც აღარ იბარებენ. ეს არის მოცემულობა. თავად ის ფაქტი რომ არავის და ვერავის ირგვლივ ვერ ახერხებ გაერთიანებას, ჯერ რამდენიმე თვე რომ უნდები ზოგადად იმის თქმას რომ აი გავერთიანდით და საუბარი აღარ არის საკითხებზე, რაზე გაერთიანდი, უკვე ნიშნავს იმას, რომ ვერასოდეს მიზანს ვერ მიაღწევს ასეთი ტიპის ავტომობილი. ამას ვერაფერი ვერ უშველის, მით უფრო, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ საკონსტიტუციო სასამართლო უახლოეს პერიოდში უკვე ისეთი მყარი მტკიცებულებებით, რომელიც ჩვენ გადავეცით საგამოძიებო კომისიამ, აუცილებლად გამოაცხადებს ანტისახელმწიფოებრივად აი ამ 9 დაშლილი ნაწილებიდან მათ უმრავლესობას. გამახსენა ბიბლიური შეგონება მიწა ხარ და მიწად იქეც. დაუბრუნდნენ თავიანთ ბუნებრივ წიაღს, რაც იყო ლოგიკური მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რაღაც მოჩვენებითი წარმოდგენა, რომ თითქოს ისინი გასული იყვნენ თავიანთი დედა პარტიიდან, ნაციონალური მოძრაობიდან. აი ამ დღეებში გამოჩნდა ყველაფერი კარგად, დაუბრუნდნენ ისინი თავიანთ ბუნებრივ წიაღს, იქ, საიდანაც ისინი იშვნენ თავის დროზე და სადაც არის მათი ადგილი იდეოლოგიურად. თუ კი ვინმე რაღაცნაირად წარმოადგენდა თავის თავს ან ნაციონალურ მოძრაობიდან, ან მიხეილ სააკაშვილისგან განყენებულად, განდგომილად და ისინი თქვათ აღიარებდნენ წასულს ჩადენილ დანაშაულებს, მაგრამ ცდილობდნენ რომ რაღაცნაირად გარიდებოდნენ ამ პროცესს, ყველა მათგანმა საკუთარ თავზე და ზურგზე აიღო ის პასუხისგებლობა, რაც მიხეილ სააკაშვილის დროს იმ დანაშაულებისთვის, რაც მიხეილ სააკაშვილის მმართველობის დროს ხდებოდა. ამიტომ ყველაფერი არის ნათელი და სალომე ზურაბიშვილიც ზემოდან, როგორც იტყვიან, მამალივით წააკლეს, მაგრამ ასეა, ფაქტია, ეს ადამიანიც კიდევ ერთხელ შეიძლება სხვანაირად პოზიციონირებდა, მაგრამ იდეოლოგიურად სწორედ აი ამ დიდი კოლექტიური, თუ შეიძლება ასე დავარქვათ, ნაციონალური ოჯახის წევრი აღმოჩნდა. ერთჯერადად 2026-2027 სასწავლო წელს პირველ კლასში დარეგისტრირების შესაძლებლობა მიეცამათ ბავშვებს, რომელთაც 6 წელი 31 დეკემბრის ჩათვლით უსრულდებათ. ამის შესახებ საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრმა გივი მიქანაძემ განაცხადა. მიქანაძის თქმით, გადაწყვეტილება მშობელთა საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით მიიღეს, როგორც მინისტრმა აღნიშნა, კვლავ გააგრძელებენ თანამშრომლობას სასკოლო საზოგადოებასთან, ექსპერტებთან, მშობლებთან, რათა ყველა გადაწყვეტილება საზოგადოების საუკეთესო ინტერესების დაცვისკენ იყოს მიმართული. მიღებულ იქნა გადაწყვეტილება, რომლის თანახმად საგამონაკლისო წესით ერთჯერადად 2026-2027 სასწავლო წელს პირველ კლასში დარეგისტრირების შესაძლებლობა მიეცემათ ბავშვებს, რომელთაც 31 დეკემბრის ჩათვლით უსრულდებათ 6 წელი. ძირითადად არგუმენტად ისინი ასახელებდნენ იმას, რომ რეფორმა დაანონსდა დეკემბერში, ხოლო სექტემბრიდან ბავშვები, რომელთაც 15 სექტემბრის შემდეგ უსრულდებათ 6 წელი, უკვე ჩარიცხული იყვნენ ეგრეთ წოდებულ ფრესკულში და მათ უკვე შერჩეული ჰქონდათ სკოლები, სადაც და ბავშვებსაც უკვე განწყობა ჰქონდათ იმისა, რომ შემდეგი წლიდან ისინი მიდიოდნენ სკოლაში. სწორედ ამაზე დაფუძნებით და იმ საერთაშორისო პრაქტიკაზე დაფუძნებით ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 15 სექტემბერი უნდა იყოს ჩამკეტი. საქართველოდან უცხო ქვეყნის 98 მოქალაქე გააძევეს, გაძევებული არიან ჩინეთის, თურქეთის, თურქმენეთის, ინდოეთის, ეგვიპტის, რუსეთის, პაკისტანის, აზერბაიჯანის, იორდანიის, გერმანიის, ნიგერიის, ერაყის, ბანგლადეშის, უზბეკეთის, ვიეტნამის, კენიისა და კონგოს მოქალაქეები. მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად გაძევებულ პირებს ქვეყანაში შემოსვლის აკრძალვა დაუწესდათ. მიმდინარე წლის იანვარ-თებერვლის ჯამური მონაცემებით ქვეყანა დატოვა 1306-მა უცხოელმა, რომლებსაც დარღვეული ჰქონდათ ქვეყანაში კანონიერად
ყოფნის ვადებით, ის გამოც მათ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 191 მუხლის საფუძველზე ფულადი ჯარიმა 1000-დან 3000 ლარამდე დაუწესდათ და დამატებით აეკრძალათ ქვეყანაში შემოსვლა 1-დან 3 წლამდე ვადით. საქართველოში განსაკუთრებით დიდი ოდენობის ნარკოტიკული საშუალების შემოტანის ფაქტი აღკვეთეს, ამოღებულია 125 ლიტრი ნარკოტიკული საშუალება მეტამფეტამინის შემცველი სითხე. პოლიციის მიერ სასაზღვრო გამშვებ პუნქტ სადახლოს ტერიტორიაზე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების საქართველოში უკანონოდ შემოტანის ბრალდებით დაკავებულია ირანის მოქალაქე. სამართალდამცველებმა ბრალდებულის მართვის ქვეშ არსებული ავტომობილის დეტალური დათვალიერებებისას მალულად საწვავის სისტემის დამატებით ავსში მოთავსებული 125 ლიტრი ნარკოტიკული საშუალება მეტამფეტამინის შემცველი სითხე ნივთმტკიცება დამოიღეს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260 და 262 მუხლებით მიმდინარეობს, რაც 20 წლამდე ანუვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტისა და ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის თანამშრომლებმა საქართველოში განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შემოტანის კიდევ ერთი მსხვილი ფაქტი აღკვეთეს. ამოღებულია 125 ლიტრი ნარკოტიკული საშუალება მეტამფეტამინის შემცველი სითხე. პოლიციის მიერ სასაზღვრო გამშვებ პუნქტ სადახლოს ტერიტორიაზე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების საქართველოში უკანონოდ შემოტანის ბრალდებით დაკავებულია ირანის მოქალაქე. სამართალდამცველებმა ბრალდებულის მართვის ქვეშ არსებული ავტომობილის დეტალური დათვალიერებისას მალულად საწვავის სისტემის დამატებით ავსში მოთავსებული 125 ლიტრი ნარკოტიკული საშუალება მეტამფეტამინის შემცველი სითხე ნივთმტკიცების სახით ამოიღეს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260-262 მუხლებით მიმდინარეობს, რაც 20 წლამდე ანუვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო 24 საათიან რეჟიმში აგრძელებს ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის წარმოებულ ბრძოლებში საერთაშორისო მისიებსა და სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპული ჯარისკაცების დედებს სამხედროებმა დედის დღე მიულოცეს. თავდაცვის ძალების სამხედრო მოსამსახურეები დაღუპული სამხედროების ოჯახებს თბილისსა და რეგიონებში ესტუმრნენ. ჯარისკაცებმა დაღუპული სამხედროების დედებს 3 მარტი ყვავილების თაიგულებით მიულოცეს. მადლობა მინდა გითხრათ თქვენ მობრძანებისთვის, ჩემ ჯარს, თავდაცვის სამინისტროს ველოდები განსაკუთრებით ამ დღეს, აი ჩემ ჯარისკაცებს, ჩემი ოჯახის წევრები გახდნენ ეს ხალხი და მადლობა მინდა უთხრა მათ და მშვიდობა უსურვა. სრულიად საქართველოს ულოცავ ქალბატონებს ყველას. დედის დღეზე ჩემი შვილები არასოდეს არ დამტოვებდნენ ხოლმე. ჩემი ალექსანდრე სულ საზღვრებზე იყო და ლოგინში არ ძინებია რომ იტყვიან. ამ დღეს ყოველთვის ჩამოდიოდა და დედის დღეს მილოცავდა. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით უღრმესი მადლობა ჩემ თავდაცვას ბატონ ირაკლი ჩიქოვანს, რომ არ მივიწყებს არასოდეს და თქვენ განსაკუთრებით. მე მარტო ხელა დედა ვარ და თქვენი ყურადღება ჩემთვის მნიშვნელოვანია. უყვარდა სამხედროები, სულ ოცნებობდა, მე ჯარისკაცი უნდა გამოვიდეო ბავშვობიდანვე იძახო. თავის სამსახურის ერთგული ყველა მაგას იძახოდა მეგობრები, თანამშრომლები, ძალიან ერთგული იყო ამ სამსახურის. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ყოველთვის ასე გვაფასებს. ყველას ულოცა გამხნევობა მისცეთ ღმერთმა, ჯანმრთელობა. იცოცხლო რომ თავიანთი შვილები მოიგონონ. სამხედროს დიდი სიყვარულით, ფორმის დიდი სიყვარულით და შვილების დიდი სიყვარულით წავიდა სამხედროში და ისე მოსწონდა სამხედრო სამსახური, რომ დედა მე ფორმას არ გავიხდი პენსიაში გასვლამდეო. მიამაყება რომ ვარ გმირის დედა, სულ მიამაყება. თავდაცვის სამინისტროს პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა. არასოდეს არ ვავიწყდებით, მარტო 3 მარტი არა. ყველანაირად რო ყურადღებას გვაქცევენ. გილოცავ დედის დღეს 100 წლის რომ ვიყო და სახლში მოსულმა შენი გენაცვალოს დედა გავიგონო ვიტყვი 10 წლის ვარ მეთქი ჩემო იმედო წერენ სოციალურ ქსელში სამართ საქართველოში დედის დღე აღინიშნება
ამ დღეს ყველა ცდილობს შეძლებისა და გარემოებების მიხედვით. დედები თუ უბრალოდ მათთვის საყვარელი ქალბატონები, ცირედით მაინც გაახარონ. ყველაზე მამაც და ძლიერ სიყვარულს დედისგან გრძნობთ. მადლობა უპირობო სიყვარულისა და ზრუნვისთვის, წერენ მოქალაქეები. ყველას ვუსურვებ, რომ ბედნიერი დედები გამხდარიყვნენ, ვინც არ არიან და დედებს ვუსურვებ, რომ დაფასებული იყოს მუდამ მათი შრომაც, მათი ღვაწლი და მუდამ იგრძნოს სიყვარული საყვარელი ადამიანებისგან. ყველა დედას ვულოცავ დღევანდელ დღეს. თავიც დედა არის ყველაფერი ჩვენ ცხოვრებაში, ასე მოკლედ ვიტყვი ყველაფერს. დედები რო არ იყვნენ, ჩვენ ვერ ვიქნებოდით მათ გარეშე ვერაფერი. და ყველას ვულოცავ დღევანდელ დღეს. დიდი ბედნიერება იყო დედა, ძალიან დიდი ბედნიერება. დედობა ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს, უამრავ რამეს ნიშნავს. სიყვარულს, სიხარულს და ყველა ცხოვრების იმედს, ხალის. მომავალ დღეს დედა და მომავალ ყველაფერს კარგს. ხარებული ბედნიერები. გამხელები და ყველაფერი აი საქართველოში გეცხოვრო. ასე კი არა. გაფრინებულში. ქართველ დედას უსურებ ჯანმრთელობას, მრავალ სიგეთეს, სიყვარულს და ყველა ქალთა წრეს, რომელიც რომ დღევანდელ დღეზე 8 მარტი მოსავალია ღმერთმა ბედნიერი და ტკბილი დღეები გაუთენოს ღმერთმა. დედაქნას ბედნიერი შვილო. ყველა დედა იყოს კარგად. ყველას ულოცავ ამ დღეს სიყვარულს, სიხარულს და ჯანმრთელობას და ბედნიერობას. მეტი შვილები მყავს, შვილიშვილები, შვილთა შვილები ყველა მილოცავ სიხარულს ყველა. მე ეს არის თქვენც ასევე. ყველა დედას მიულოცავ დღევანდელ დღეს, უსურებ რომ ბედნიერები ყოფილიყვენ, გახარებული ყოფილიყოს მათი გულები, მათი შვილებისგან. და რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესოს უსურებ რომ ოჯახი უფლისგან ყოფილიყოს დალოცვილი და რწმენა ქონოდეთ ღმერთის სართული დრო არის და ღმერთის ძალით იესო ქრისტეს მადლით და წყალობით ყველა ოჯახი ყოფილიყოს დალოცვილი. გახარებული ყველა დედას უსურებ ბედნიერი დედა ყოფილიყოს. პირველ რიგში რა თქმა უნდა ჯანმრთელობას უსურვებდი, ბედნიერებას და ანუ ყველა დედასთვის რა თქმა უნდა აუცილებელი არის და საჭირო ის ფაქტიც რომ მისი შვილები, მათი შვილები ბედნიერები და რა თქმა უნდა წარმატებულები ყოფილიყვნენ და უსურვებდი რომ მათი შრომა და ჯაფა არ გაფლანგულიყოს. აშშ-ის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი აცხადებს, რომ ირანს შეერთებულ შტატებთან მოლაპარაკების გამართვა სურს, თუმცა ამისთვის ძალიან გვიანია. მათი საჰაერო თავდაცვა, საჰაერო ძალები, საზღვაო ძალები და ხელმძღვანელობა აღარ არსებობს. მათ საუბარი სურთ. მე ვთქვი, ძალიან გვიანია, წერს აშშ-ის პრეზიდენტი. ამასთან ტრამპი აზიარებს ვაშინგტონ პოსტის სტატიას სახელწოდებით ჩვენ ტრამპის დოქტრინის დაბადების მოწმენი ვართ. რეიგანის მსგავსად, პრეზიდენტმაც იპოვა გზა, რომ შეეცვალა მსოფლიო სამხედრო ძალის გამოყენების გარეშე, აღნიშნულია ვაშინგტონ პოსტის პოსტში. ირანი ევროპის ქვეყნებს აფრთხილებს არ შეუერთდნენ შეერთებული შტატებისა და ისრაელის შეტევას. როგორც ირანის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა ესმაილ ბაღეიმმა განაცხადა, ეს ომის აქტი იქნება. ეს იქნება ომის აქტი. ირანის წინააღმდეგ ნებისმიერი ასეთი ქმედება აგრესორებთან თანამონაწილეობად ჩაითვლება. ეს ირანის წინააღმდეგ ომის აქტად ჩაითვლება, განაცხადა ესმაილ ბაღეიმმა. მანამდე გერმანიამ, საფრანგეთმა და დიდმა ბრიტანეთმა განაცხადეს, რომ შეუძლიათ მიიღონ პროპორციული თავდაცვითი ზომები, რათა გაანადგურონ ირანის შესაძლებლობა ისროლოს რაკეტები და გაუშვას დრონები მათი მიმართულებით. ირანული მედიის ცნობით, ირანის ქალაქ მინაფში აშშ ისრაელის თავდასხმის შედეგად დაღუპული 168 მოსწავლის და 14 მასწავლებლის დაკრძალვას ათასობით ადამიანი დაესწრო. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა აბას არახჩიმ ბავშვების მკვლელობაში აშშ და ისრაელი დაადანაშაულა. 25 დაღუპულის იდენტიფიცირება ამ დრომდე არ მომხდარა. ეს არაადამიანური, სასტიკი ქმედება კიდევ ერთი ბნელი ფურცელია აგრესორების მიერ ამ მიწის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულების დაუსრულებელ ჩანაწერში, რომელიც არასდროს წაიშლება ჩვენი ერის ისტორიული მეხსიერებიდან, განაცხადა ირანის პრეზიდენტმა მასუდ ფეზეშკიანმა. მედიის ცნობით, ირანის სამხრეთში მდებარე ქალაქის სკოლაზე თავდასხმა 28 თებერვალს მოხდა. ირანის წითელი ნახევარმთვარის საზოგადოების შეფასებით, აშშ-სა და ისრაელის მიერ საჰაერო შეტევის დაწყების შემდეგ, ირანში დაღუპულთა საერთო რაოდენობა 787-მდე გაიზარდა. ამასთან ნორვეგიაში დაფუძნებული ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციის ინფორმაციით, დაღუპულთა რიცხვმა მინიმუმ 1500-ს მიაღწია. მათ შორის 200 მშვიდობიანი მოქალაქი და ირანის ძალების 1300 წევრია.
ირანის წითელი ნახევარმთვარის მონაცემებით, შაბათის შემდეგ 504 ლოკაციაზე 1039 თავდასხმა დაფიქსირდა. ირანის რაკეტული იერიშის შედეგად ცენტრალურ ისრაელში 7 ადამიანი დაშავდა. ინფორმაციას The Times of Israel ავრცელებს. ისრაელის თავდაცვის ძალების განცხადებით, ირანიდან გაშვებული რაკეტების ნამსხები ცენტრალურ ისრაელში რამდენიმე ადგილას ჩამოვარდა. ისრაელის საგანგებო სიტუაციების სამსახურის მაგენ დევიდ ადომის ცნობით, დაშავებულთაგან ერთმა საშუალო სიმძიმის დაზიანებები მიიღო. ირანიდან რაკეტების გაშვების ფონზე საჰაერო განგაბშის სირენების ხმა სამხრეთ ისრაელშიც ისმის. ისრაელის პრემიერ-მინისტრის ბენიამინ ნეტანიაჰუს განცხადებით, არ იზიარებს მოსაზრებას, რომ ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე კონფლიქტი უსასრულო ომში გადაიზრდება. ეს არ არის უსასრულო ომი. სინამდვილეში ეს ის არის, რაც მშვიდობის ეპოქას დაამკვიდრებს, რომელზეც კი არ გვიოცნებია, აღნიშნა ისრაელის პრემიერმა Fox News-თან ინტერვიუში. მისი მტკიცებით, ოპერაცია ეპიკური მრისხვენა შექმნის პირობებს ირანელ ხალხისთვის, რათა მათ შეძლან საკუთარი ბედის კონტროლი, შექმნან საკუთარი დემოკრატიულად არჩეული მთავრობა და განთავისუფლდნენ ამ ტერორისტული მანქანის უღლიდან. ბენიამინ ნეტანიაჰუს თქმით, აუცილებელია ქმედებები, რომელიც არ დაუშვებს, რომ ირანის ისლამური რესპუბლიკას ბირთვული იარაღი ჰქონდეს.